გაუშალეს თუ არა ქრისტიან-დემოკრატებმა გურჯაანელებს სუფრა და ადგილი ჰქონდა თუ არა მომრჩევლების მოსყიდვა. სახელმწიფო აუდიტმა უკვე დაიწყო გურჯაანში გიორგი თარგამაძის გუნდისა და ადგილობრივების შეხვედრის ფაქტის შესწავლა. მაკონტროლებელ უწყებას აინტერესებს დაფიქსირდა თუ არა პოლიტიკური პარტიიდან ამომრჩევლების მოსყიდვის ფაქტი. საუბარია გურჯაანში დიდების მემორიალთან გამართულ შეხვედრაზე და შეხვედრის ოფიციალური ნაწილის შემდეგ მემორიალთან გაშლილ სუფრაზე. კახეთის საინფორმაციო ცენტრის ცნობით, ქრისტიან-დემოკრატების ლიდერები გურჯაანში დიდების მემორიალზე კახეთის სხვადასხვა რაიონიდან მიკროავტობუსებით ჩაყვანილ მხარდამჭერებს შეხვდნენ. ცენტრის ინფორმაციით, შეხვედრის შემდეგ პარტია მემორიალზე შეკრებილებს მწვადით, კიტრით, პომიდრითა და პურით უმასპინძლა. დიდების მემორიალზე მაგიდები დაახლოებით 1000 კაცზე იყო გაშლილი.